პარკის ძველ და ახალ ფოტოებს ერთმანეთ შევადარებ, შეიძლება აქაურობა ვერც კი ამოვიცნოთ. საუკუნეების წინ, მაშინ როცა თბილისში გერმანელი კოლონისტები ჩამოსახლებულან, მტკვრის სანაპირო გაუმაგრებიათ და აქ ორსართულიანი საცხოვრებელი სახლები აუშენებიათ. პერიოდულად მტკვარი დიდდებოდა და აქაურობას ტბორავდა. მოკლედ, ჩვენ ახლა გიამბობთ რიყეზე, ადგილზე, რომელიც თბილისის უცვლელი მემატიანეა. მე-19 საუკუნის 30-იან წლებამდე მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, დღევანდელი ბარათაშვილისა და მეტეხის ხიდებს შორის არსებული ტერიტორია განაშენიანებული არ ყოფილა. ოდესღაც აქ ავლაბრის კარიდან ავჭალისკენ მიმავალი გზა გადიოდა. თბილისი, აი ძირითადი ნაწილი, მაინც იყო მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე. Ну, რა თქმა უნდა, აქეთ მხარესაც იყო, აი მეტეხის, აი ზედა ავლაბარი და ну, აი იქითან ნაწილი და უფრო აქტიური რიყის ათვისება დაიწყო მე-19 საუკუნიდან. მე-19 საუკუნის 20-30-იან წლებში, როცა ამჟამინდელი რიყის მიმდებარედ მტკვრის დონემ დაიწია, მარცხენა სანაპიროზე რუსეთიდან გადმოსახლებულმა გერმანელმა კოლონისტებმა და მოლოკნებმა ამ ტერიტორიის ათვისება დაიწყეს. გაამაგრეს სანაპირო და დაიწყეს ერთ და ორ სართულიანი სახლების, სასტუმროების, დუქნების და ქარვასლების აშენება. Ну, რა თქმა უნდა, სახლები პატარა საკარმიდამო ნაკვეთებით, ერთ-ერთი კოლონისტი გერმანელი იყო თეოდორ ზალცმანი, რომელმაც გახსნა დღევანდელი ჩვენი გაგები გესტ ჰაუსი, ანუ სახლი, სადაც სასტუმრო კი არ იყო, უფრო აქირავებდა ოთახებს, აი ესე და იქვე ქონდა ლუდი სახარში. ლუდი ძალიან პოპულარული იყო მე-19 საუკუნეში თბილისში და ამ ფულით გამდიდრდა. ვიურტემბერგიდან ჩამოსახლებულ ხელობით ხარაც თავისავე აშენებულ სახლში სასტუმრო გაუხსნია, რომელსაც თბილისში ჩამოსული გერმანელები გამორჩეულად აქებდნენ. მათ განსაკუთრებით მოსწონდათ წმინდა გერმანული ატმოსფერო, სასტუმრომ 1860-იან წლებამდე იარსება. მარჯვნივ საბილიარდოა, აქ რუსი ოფიცრები თამაშობენ და ხმაურობენ. მარცხნივ კი არის პატარა, წყნარი, ლურჯად შეღებილი ოთახი, რომელიც ჰერზალც მას ყოველთვის მზად აქვს თავისი გერმანელი სტუმრებისათვის და რომელშიც რუსები და აზიატები ფეხს ვერ შედგამენ. ძნელი წარმოსადგენია, რომ ამ პერიოდში თბილისის ქუჩებში აქლემები დადიოდნენ, რომლებსაც რიყეზე მდგარი ქარვასლების ეზოში აჩერებდნენ. ქარვასლები 1910-იანი წლების თბილისის პირველ გრანდიოზულ რეკონსტრუქციას შეეწირა. ამავე ტერიტორიაზე იდგა თბილისის შიიტური მეჩეთი, რომელმაც 1951 წლამდე იარსება. იქიდან გამომდინარე, რომ რიყე ქალაქის ყველაზე დაბალ ნაწილში, მტკვრის ნაპირზე მდებარეობს, წყალდიდობების დროს აქაურობა ხშირად იტბორებოდა. ხალხი ტყვარს პარავდა, ну, წყალებში თქვა, მიწას და აფართოვებდა ამ რიყის ტერიტორიას. და როგორც ვთქვი, მტკვარი დიდდებოდა ხოლმე, ხშირად ტბორავდა. ხო, მტკვარი დიდდებოდა ხოლმე, ხშირად ტბორავდა. ყველაფერს ანადგურებდა ეს ხალხი მერე თავიდან აღადგენდა ყველაფერს და ну, მოკლედ ესე გრძელდებოდა დაუსრულებლად. საბჭოთა პერიოდშიც აქ ცხოვრობდა ხალხი. ქალაქის კეთილმოწყობის მიზნით 1973 წელს რიყის უბანი დაანგრიეს და ადგილობრივი მოსახლეობა სხვა უბანში გადაასახლეს. ამდენი დატბორვისგან და დანგრევისგან ნუ შეწუხებული ხალხი გადაასახლეს შემდეგ სხვა უბანში. ააშენეს ორი დიდი კორპუსი, ამბობენ, და შიქშია სახლის მოსახლეობა და ესევე ეძახდნენ რიყის კორპუსებს. 70-იანი წლების შემდეგ აქ ახლა რო გითხრათ, რომ დიდი რაღაცეები ხდებოდა, ლუნა პარკი ჩამოდიოდა, ძალიან კარგად მახსოვს, შიგრო დადიხარ და ეს კასრი რო ტრიალებს და ეს არის უკვე ჩემი ბავშვობის პერიოდი, მახსოვს ყოველ კვირას ბავშვები მოვდიოდით ხოლმე ახლა და აი აქ ერთობოდით ამ ლუნა პარკში. შემდეგ უკვე 90-იანი წლები და რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი,
აი აქ ზუსტად კედლის ქვეშ, ამ კლდის ქვეშ იყო ეთნოგრაფიული რესტორნები. რაჭა, იმერეთი, სამეგრელო და ასე შემდეგ. ამუბანში ტარდება მთავარი სადღესასწაულო ცერემონიალი. მოგვიანებით ეს ტერიტორია ხალხური ფესტივალებისთვის მოეწყო. აქვე ტარდებოდა ისეთი სახალხო ზეიმი, როგორიცაა თბილისობა. ამის შემდეგ თბილისის გულში მდებარე რიყის პარკი დღემდე საზოგადოებისთვის ერთ-ერთ საყვარელ რეკრეაციულ სივრცედ რჩება. და ამბობენ, თუ კი რიყეს მაღლიდან ჩიტის თვალით დავინახავთ, აქაურობას ერთიანი საქართველოს რუკის ფორმა აქვსო.